მაშ ასე მეგობრებო, ეს გამოსვლა და სტუმრის წარდგენა ცოტა სხვანაირად უნდა დავიწყო. ყოველგვარი შემოსვლებისა და ამბის გარეშე, იმიტომ რომ ძალიან გამოცდილი და ღვაწლმოსილი მოცეკვავეა და თან ეხლა ამ თვის ბოლოს ქორწილში ვარ დაპატიჟებული და სწორედ ამ გამოცდილ მოცეკვავეს ვთხოვე, რომ მომამზადოს, რომ არ შევრცხვე, გესმით? ჩემი სტუმარია მათე გელაშვილი. მოგესალმებით მათე. როგორ ბრძანდებით? როგორ ახარ ბიჭო? ჰა? არ ვიცი. არ იცი? როგორ გიყურებ კარგად ახარ აშკარად. ეს რა არის, მანქანა მოიტანე? მანახე აბა როგორია? რამდენი წლის ხარ? ეგ რამდენია? მე არ ვიცი, აბა დავითვალოთ, მოდი. მიდი. 1 2 3 და 1 2 3. რამდენი წლის ხარ? ეს. ამდენი, ოკეი. If სამი. სამი წლის მათე მყავს სტუმრად გამოცდილი მოცეკვავე, როგორც ატყობთ, კენტაურის ტანსაცმელშია გამოწყობილი და შესაბამისად დღეს ძალიან მაგარი ნომერი გველოდება წინ. ხო ესეა მათე? აბა რა. თავზე ბოთლსაც იდებ, ხო შენ? მე ეგრე გავიგე. მთავარი ეგ არის. აბა ენა მაჩვენე გაქვს? ლაპარაკი იცი? აბა თქვი რამე. არ იცი. არ იცი. შეყვარებული გყავს? რა ქვია? დედა. დედა გიყვარს? აბა დედა რომელია დამანახე? რა ქვია დედას? მოგესალმებით. რა ქვია დედას? ანი. დედა არის ანი? ანი გამარჯობა, ანი. გამარჯობათ. რა მაგარი შეყვარებული გყოლია? <laughs> ძალიან. ძალიან გიყვარს დედა? კიდე ვინ გიყვარს, აბა? მამიკო. გამარჯობათ, გამარჯობათ. გაუმარჯოს. კიდე ვინ გიყვარს, აბა ვინ მოიყვანე აქ? ნინი. შენ ხარ ნინი? შენ უყვარხარ ძალიან? გამარჯობა. გამარჯობა, შენ ვინ ხარ? ბიცოლა. ბიცოლა ხარ? ყოჩაღ ბიცოლა. შენზე გიждდება ხო, ესე იგი? ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. რა კარგია. ცეკვავთ ხოლმე ერთად? მე უფრო ვუღებ და ვუყურებ. და კიდე მარი, მარი ვინ არის? შენი დაიკოა? კი. კიდე ვინ არის? კიდე ნუკი. ნუკიც არის? ნუკი ვინ არის? ნუკიც ჩემი სახლში. შენ სახლში ცხოვრობს? აჰა. შენი სახლი ქალია? გასაგებია. ანუ ეგეც და არის შენი? და იქითკენ მე კიდე კენტაურის ფორმაში რო გზის ვიღაც ბიჭი, ეგ ვინ არის? ეს დათო. დათო? ვინ არის დათო? ჩემ სახლში უნდა წამოვიდეს. შენ სახლში წამოვა ეგეც, ხო? ანუ ეგეც შენი ძმა არის? რამდენი ხარ ჩვილო? ბევრნი ხართ? მამა, დედა რა, რამდენი ხართ? სამი. ეს კაცი ჩემი შვილია. აბა გოგო ეს გოგონაც ჩემი შვილია. აი მარიამი კი აი ეს არის მეგობარი. კი ბატონო. მამამ ცეკვა იცის? ცდილობს, ცდილობს. რა მაგრა უთხარი, ხო? სასაცილო რამე ვკითხე? არ იცის ხო ცეკვა საერთოდ, ხელიც არ გაუშლია ცხოვრებაში. ეს მარტო ტელევიზორში უყურებს ხოლმე და უხარია თავის თავს. მე არ ვიცი კენტაურის ცეკვა. ეს უნდა დადგე და ესე უნდა დაელოდო. უნდა დაველოდო, გაიგე? დავდგები, დაველოდო. აი ესე, აბა როგორ უნდა დავდგე? ესე. ესე. ესე კარგად მიჭირავს? კი. და მერე უნდა გამოხვიდე. ჰმ? უნდა გამოხვიდე ესე. უნდა გამოვიდე ესე? კი. და მერე დავხედო და დაველოდო, დავდგე ესე და დაველოდო, ხო? ან ესე. არა. ეს რო არის, ეგ არის, რომელი საათიაო? უნდა აიღო და საფეთქი. საფეთქი? არა. მე იცი როგორ ასაკში ვარ, შვილო. აი ესე ცხვირს რო დააგდებ, ესე რო წახვალ, მერე ვიღაცამ თუ არ მომაწოდა, ისე მერე ესე ადგომა კი ვიცი. მოდი ვინმე ამოვიყვანოთ და მოგვეხმაროს, ხო? ვინ იცის კიდე ერთად ცეკვა სახლში, ვინ იცის, აბა? საფეთქი ვის უჭირავს? არავის. არავის. აბა ვინ ცეკვავს კიდე სახლში? ვინ მოგვეხმარება? არავინ ცეკავ. არავინ ცეკვავს სახლში საერთოდ. მარტო შენ ცეკვავ, ხო? აი ეს არის ცეკვა არის ეს. თუ თქვენ რო გეგონათ რომ ცეკვავდით სახლში. ცეკვა არის ეს, რომელსაც ეხლა ეს ბავშვი შემოგვთავაზებს ჩვენ. მოდი, ამოდი მოგვეხმარე. შენ რა ქვია? დათო. დათო. დაკა ხელი, დაჯე. რამდენი წლისა ხარ შენ? 14. რამდენი ბიჭო? 14. რა დაუსხით? წყალი თუ რო რითი გაიზარდა ამ სიგრძე? არაფერი. არაფერი, ესე გაიზარდა თავისით. მართლა? აი? ადაქი. ვიცეკოთ? ჯერ ლომი არ მოვიდა. იცი რა არის, ნახე, მე ვუთხარი ლომს, რომ კარგად თუ იცეკვებს მეთქი, მათე. მოდი და მოუტანე საჩუქარი მეთქი. აი ეს ბოთლი გამოგვატანა ლოკომოკომ ლომმა და ესე თავზე დაიდოსო. თავზე თუ დაიდებს და იცეკვებსო, მომაქვს დანარჩენებიცო, მთელი კალათი უნდა შემოვიტანოო. კაი. კარგი, კარგი, მიდი. ჩავდოთ. კარგი, მე არღანთან გადავალ. ტიარამ, ტიარამ, ტია, ტა ტა ტა. აბა, დაელოდოს. ჯერ არ ჯერ არა, ჯერ შედი დადექი და დაველოდოთ, ხო? ჯერ არ დაატრიალ. არა, კარგია, ხო. სად რო იქნები? მითხარი. ყოჩახ. დავატრიალო? კი. წავიდა. ყოჩახ! ვერ დასვა წერტილი თუ რა? ყოჩახ! ბრავო მათე! თქვენ წინაშე სუპერ ადამიანი იყო მეგობრებო. ბატონი მათე, რომელსაც მე დავპირდი, რომ აუცილებლად სტუდიაში შემოვიდოდა ლოკომოკოს ლომი! მოდი, მიდი იქით, მიდი, დადი. მოდი აქეთ, მოდი, დაჯექი. შენც დაჯექი, მოდი ჩემთან, დაჯექი, მოდი. დაჯექი, დაჯექი. მოდი, დაჯექი. ყოჩახ. მაშ ასე მეგობრებო, თქვენ წინაშე იყო. ცნობილი მოცეკვავე მათე გელაშვილი. ბრავო!